აი ნახე რა კარგადაა განათებები გაკეთებული. ხო. ახაც იმართება კონფერენციები და დეკორაციები ფილმიდან ხო გახსოვთ? ამერიკაული სცენა ხო გახსოვთ? კი. ისხე. ეს წესით უნდა ბჟუტავდეს ყველა. მოკლედ ეს არის შავხესურეთისთვის და ალბათ ძირითადად აღმოსავლეთ საქართველოსთვის დამახასიათებელი ნივთები. ასეთაც, ოჯახითაც. მთელი ისტორია არის მოქცეული და ვფიქრობ, რომ ყველა უნდა ნახოს. ამას ყველაფერს გვენახოთ ოქროს აბანში და გემოვნებთ ღვინოს, რომელიც აქვე არის დაწურული. და ეს ყველაფერი არ არის. ახლა წავიდეთ კიდევ სხვა ადგილები ვნახოთ. მე რა თქმა უნდა ყველაფერს ვერ გაჩვენებთ, იმიტომ რომ თქვენ თვითონ უნდა ჩამოხვიდეთ ადგილზე, ნახოთ, შეეხოთ და ის ემოციები გაიზიაროთ, რა ემოციებიც ახლა აი იმ ადამიანებს აქვთ, რომლებიც პირველად არიან ოქროს აბანში. ამოჭრილი არა. მაინც ყველაფერს ეს არა, ეს კარგია. ეს ჯობია. ჩემთვის ჯობია ეს. გადა. ჩემი მოძრაობს და ის ახეზე მომენტს ვარიები. კაცო მაგას ის თუშური ქუდები და ეს სამაგრები არ მაგრები. ეს ვინახავს, ესეთი ვინახავს. აი რო გაცვია, რო გახურია უბრალოდ. ყველაფერს ხედავ მაინც ეგრე. მაგრამ ეს მოჩვენია ამას. ამაში ორივე უნდა კონდეს.
ხეი. აი ეგ არის რა. აი ეს სამკაულები, რომლებიც მართლა წლებს ითვლის, ძალიან ძველია და გავამბობითარი ეგ არის იცი ვისი? ამბავია. ბრინჯაოს ხანას ხედავ? აჰა. წარმოგიდგენია ქრისტეს შემდეგ იმდენი არ გვიცხოვრია, რამხელას ქრისტემდია ეს ყველაფერი. წლოვანები. და ძირითადად ეს არის თრიალეთის ქედი. რამდენადია თრიალეთის ქედი? აქედან იწყება თრიალეთის ქედი და თავდება რუსთავში. ვიდან აი ფინალების პოჭირება. გულა მაჭახეულს ხავს. თამნა მოგეწონა? მოკლედ და ეს ყველაფერი არ არის. დიდი შესაძლებელი ალბათობით შესაძლებელია ეს არის ირლანდიის არმიის აი თუ ამიანათეთ ახლოს გაგზავნა ნახე ახლოს ეს დასამატებელი მაგალითად აი აქ ძალიან უცნაური ისა რა პატენტი რა ჯერესეთი ეგრე მოგუნის მაგრამ დეკორაცია არის სხვადასხვა კოსტიუმებიც, მე კიდევ ნახავთ. ექსკურსიების დროს შესაძლებელი არის მოირგოთ კიდეც სხვადასხვა ფორმები. და თავი იგრძნოთ ფილმის პერსონაჟით. ექსკურსიების და სხვადასხვა ღონისძიებების დროს თქვენ შესაძლებლობა გექნება დააგემოვნოთ უნიკალური ჯიშის ყურძნის ღვინო. ხატვის მასტერკლასები, ნახატების გამოფენისთვის, ასევე მასტერკლასებისთვის. აი, აქ სადაც უყურებთ ოთახებს, არის ყველა ოთახში არის სხვადასხვა მუზეუმი. მე რა თქმა უნდა, ამ მუზეუმებს თქვენ ვერ გაჩვენებთ, რადგანაც მინდა რომ აქ ჩამოხვიდეთ და თქვენ თვითონ ნახოთ ეს ყველაფერი. უბრალოდ შევიხედოთ. ნახავთ ძალიან ბევრ საინტერესო ადგილს, ისტორიას და რაც მთავარია, თქვენი ბავშვები შეძლებენ წარმოაჩინონ თავიანთი თავიც აი ამ სცენაზე. ახლა სადაც მე ვარ და რა თქმა უნდა დიდ სცენაზე. იქიდან კი ბაზალეთის ტბა არტყავს ამ კოშკებს ირგვლივ. აქ უამრავი ფესტივალი ტარდებოდა, მხატვართა პლენერები ტარდებოდა და ახლაც უკვე ოქროს აკვანი მზად არის იმისთვის, რომ თქვენ იმას მიიღოთ. აი ეს ყველაფერი, რასაც ახლა თქვენ ხედავთ, არის ხელით გაკეთებული პატარა ძეგლები, პატარა მონუმენტები. აქ არის თავად დაერთო ქაფიაშვილის მიერ შექმნილი უნიკალური მანქანები. აი აქ თქვენ ნახავთ ხელნაკეთ მანქანებს. ეს მანქანები არის თავად დათო ქაფიაშვილის ხელისაც ყოფილი. ის მგელია თავზე რომ შეცვლა. ეგ არის ერთი თუნუქის მთელი თუნუქიდან ნაკეთები ამოჭედილი. ანუ ჩამოსხული რა თქმა თვითონ გარჭედლე ჩემიდან წესწრები და ესეც დეკორაცია, ატრიბუტი უფრო სწორად ფილმიდან კაცი, რომელიც ჯიხურთან იდგა. რუსეთში გადაღებულში იყო. აი, ნახეთ როგორი მატარებელი არის, რომელიც ხათაშორის მოძრაობს, დადის ძალიან ბედნიერად და შესაძლებელია ამითაც ბავშვებმა გაისეირნონ. ჩვენ სანუკას ძალიან მოეწონა და გაუხარდა. წარმოიდგინეთ ეს მატარებელი რო დაიძრება და წავა და გაასეირნებს ბავშვებს.
წავიდეთ.